კომპანია ბლექსიგრუპმა პირველად საქართველოში თეზი ოკამი იგოეთის ქვემო მაგისტრალური არხის საექსპლუატაციო ღონისძიების ფარგლებში განახორციელა ნომერ მე-6-ზე გამანაწილებელი არხის 100 მეტრიანი მონაკვეთის მოწყობის სამუშაოები. ტექნოლოგია, რომელსაც კომპანია სამელიორაციო არხების მოსაწყობად იყენებს, მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში აპრობირებული. მისი დანერგვა საქართველოში ხელს შეუწყობს სამელიორაციო სისტემის საფუძვლიანად სწრაფად და ხარისხიანად მოწყობას, რაც თავისთავად მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის. არხის მოწყობა ხდება თანამედროვე ტექნიკის, კერძოდ ბეტონსაგები მანქანის ვირტგენ SP25-ის საშუალებით. გამოყენებული ბეტონი ანაცვლებს რკინა ბეტონის კონსტრუქციას, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს არხის მოწყობისათვის აქამდე საჭირო დროს და მუშახელს, ხოლო ხარისხს აუმჯობესებს.